საბერძნეთის რესპუბლიკა. პრაქტიკული რჩევები მიგრანტებს. ფართობი 131.990 კვადრატული კილომეტრი. სახმელეთო საზღვარი 4000 კილომეტრი. მოსახლეობა 10.454.919. სავარაუდოდ 4 მილიონზე მეტი ბერძენი ცხოვრობს საზღვარგარეთ. დედაქალაქი ათენი. ოფიციალური ენა ბერძნული. რელიგია მართლმადიდებლობა. თითქმის 98%. პოლიტიკური წყობა. საპარლამენტო რესპუბლიკა. ეროვნული ვალუტა ევრო. სავიზიტო ინფორმაცია. საქართველოს მოქალაქეს საბერძნეთის ტერიტორიაზე შესასვლელად ესაჭიროება ვიზა. დრო. ზაფხულში თბილისის დროშ ჩამორჩება 2 საათით, ზამთარში 3 საათით. ქვეყნის სატელეფონო კოდი 30. კვიპროსის რესპუბლიკა. ფართობი 9251 კვადრატული კილომეტრი. მოსახლეობა 788,447. მათ შორის ბერძნები 85%, თურქები 12%. დედაქალაქი ნიქოზია. რელიგია მართლმადიდებლობა და ისლამი. სახელმწიფო ენა ბერძნული და თურქული. ვალუტა ევრო. თურქულ ზონაში თურქული ლირა. საბერძნეთის საპარლამენტო რესპუბლიკაა. ის გაერთიანებული ერების ორგანიზაციის ერთ-ერთი დამფუძნებელი ქვეყანაა. 1991 წლიდან ევროპის კავშირის წევრია. საბერძნეთი ასევე არის ნატოს, მსოფლიო სავაჭრო ორგანიზაციის და სხვა საერთაშორისო ორგანიზაციების წევრი. საქართველოს მოქალაქეს საბერძნეთში გასამგზავრებლად შენგენის ვიზა ესაჭიროება. საბერძნეთი მდებარეობს ევროპის სამხრეთ-აღმოსავლეთით. ბალკანეთის ნახევარკუნძულის სამხრეთ ნაწილს, ხმელთაშუა და ეგეოსის ზღვების კუნძულებს შორის. სახმელეთო საზღვრის სიგრძეა 1166 კილომეტრი. საზღვაო საზღვრის სიგრძეა 4000 კილომეტრი. უდიდესი კუნძულებია კრეტა, ევბეია, როდოსი, ლესბოსი. კლიმატი. საბერძნეთში სამი სახის კლიმატი გვხვდება: ხმელთაშუა ზღვის, ალპიური და ზომიერი. თითოეული მათგანი გარკვეულ რეგიონზე ახდენს გავლენას. წვიმს მხოლოდ ზამთარში, ზოგჯერ მოდის თოვლიც, მაგრამ სწრაფად დნება. იანვრის საშუალო ტემპერატურაა 9 გრადუსი, ივლისის 27 გრადუსი. ხავერდოვანი სეზონია სექტემბერი და ოქტომბერი. საბერძნეთის მოსახლეობა 2011 წლის მონაცემებით 10.815.197 შეადგენს. საბერძნეთში ოფიციალური ენა ბერძნულია. კვიპროსის რესპუბლიკაში ბერძნული და თურქული. საბერძნეთში სახელმწიფო რელიგია მართლმადიდებლობაა. მოსახლეობის თითქმის 98% ბერძნულ მართლმადიდებლური ავტოკეფალური ეკლესიის ერთგულია. არქიეპისკოპოსის მთავარი რეზიდენცია დედაქალაქ ათენში მდებარეობს. როდესაც დავამთავრე თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი, ეს იყო 2004 წელი. არანაირი პერსპექტივა არ მესახებოდა თბილისში და ზოგადად საქართველოში და გადავწყვიტე, რომ წავსულიყავი საზღვარგარეთ. კერძოდ საბერძნეთში 1995 წელს იცით რა საჩინელი პირობები იყო საქართველოში, რა ხდებოდა, მოსიმნელე, უწყლობა რაღაცა და ამ პერიოდში მიმიწვიეს ვიზი. წავედი დასასვენებლად და ასე შემორჩით 18 წელი. ყოველთვის შეიძლება ოჯახში ვიზრდებოდი და არაფერი არ მაკლდა. მაგრამ როცა ჩემმა მეუღლემ სამსახური დაკარგა, იძულებული გავხდი საბერძნეთში წავსულიყავი. საბერძნეთში 18 წლამდე პირისთვის თამბაქოსა და ალკოჰოლის მოხმარება კანონით იკრძალება. კაზინოს, სამორინეს მოყვარულთათვის არსებობს გარკვეული შეზღუდვები. პირებს, რომლებსაც 23 წელი არ შესრულებიათ, ეკრძალებათ სათამაშო დაწესებულებებში შესვლა. აუცილებელია თქვენი გადაწყვეტილება მიგრაციასთან დაკავშირებით ხარჯისა და სარგებლის რეალისტულ შეფასებას დააფუძნოთ. გაითვალისწინეთ, რომ საბერძნეთში უკანონოდ მუშაობა აკრძალულია, ხშირად მიგრანტები იქ ცხოვრებას ვარდისფერ ფერებში ხატავენ და რეალურად არ ყვებიან თუ როგორ მძიმე პირობებში ცხოვრობენ იქ. გაითვალისწინეთ, რომ მიგრაციისთვის მნიშვნელოვანი ფინანსური რესურსია საჭირო, რაც მოიცავს პასპორტის, მგზავრობის დასაქმების აგენტის ხარჯებს. აუცილებელია იცოდეთ, რა სახის ნივთების შეტანა შეგიძლიათ საბერძნეთის საზღვარზე, ვინაიდან ბევრი ნივთის შეტანა იქ აკრძალულია. მაგალითად, უმეტესობა მედიკამენტებისათვის საჭირო არის სპეციალური ნებართვები და რეცეპტი, ამიტომ სანამ გაემგზავრებით, კარგად გაარკვიეთ თუ რა სახის ნივთების შეტანა შეგიძლიათ.
საბერძნეთში გასამგზავრებლად გესაჭიროებათ ვიზა, რომელსაც საბერძნეთის საკონსულო გასცემს. არავითარ შემთხვევაში არ ენდოთ პირს, რომელიც პასპორტის მისთვის მიცემას და სავიზო პროცედურების თქვენს გარეშე გავლას გთავაზობთ. საკონსულოს მიერ დანიშნულ ინტერვიუზე თავად უნდა წაბრძანდეთ და თან წაიღოთ საჭირო დოკუმენტები. 2013 წლის 18 ოქტომბრიდან ძალაში შევიდა ევროკავშირის ახალი რეგულაცია. შენგენის ქვეყნებში ყოფნის მაქსიმალური პერიოდი შეადგენს 90 დღეს ნებისმიერ 180 დღიან მონაკვეთში. მოგვარეთ კბილის კურნალობასთან დაკავშირებული საკითხები. სტომატოლოგიური მომსახურების საფასური საბერძნეთში 50-დან 200 ევრომდე აღწევს. მოგვარეთ მუცლის გულში მიმდინარე ანთებითი პროცესები. ეს განსაკუთრებით მნიშვნელოვანია მათთვის, ვინც ფიზიკური შრომით იქნება დაკავებული. ფიზიკური დატვირთვა აძლიერებს ანთებითი პროცესებს და ამან შეიძლება რომელიმე ორგანოს დაზიანება გამოიწვიოს. ამ შემთხვევაში ვეღარ შეძლებს საქმიანობის გაგრძელებას. რაიმე სახის ქრონიკული დაავადების მქონე შემთხვევაში თან იქონიეთ მინიმუმ 1 თვის სამყოფი მედიკამენტები. მიუხედავად იმისა, რომ საქართველოს თურქეთის საზღვრის კვეთისას ვიზა არ გჭირდებათ, ტრანზიტის შემთხვევაში თურქეთიდან საბერძნეთში გადასასვლელად აუცილებელია საზღვარგარეთის პასპორტის შესაბამისი ვიზით. სხვა შემთხვევაში საზღვარზე არ გაგატარებენ. თანხა დაახლოებით წავიღე 500 ევრო. ბინის ქირის და საკვების ხარჯისთვის, მაგრამ ეს 2 თვეც არ მეყო. ნაცნობთან წავედი, რა თქმა უნდა, მათმა დამპატიჟეს და ეს, მაგრამ მეც მქონდა გარკვეული თანხა, ესე არ წავსულა სრულიად უფულოდ, ნამდვილად. ვალუტის იმპორტი და ექსპორტი შეზღუდული არ არის. 10,000 ევროზე მეტი ოდენობის თანხა ექვემდებარება სავალდებულო დეკლარირებას. ოქრო და ძვირფასეულობა წარმოდგენილი უნდა იყოს საბაჟო დეკლარაციაში. ტერიტორიაზე შესვლისას დასაშვებია 400 სიგარეტის, 100 სიგარის ან 500 გრამი თამბაქოს, ასევე არაუმეტეს 1 ლიტრი ალკოჰოლური სასმელის ან დაახლოებით 2 ლიტრი ღვინის. უბაჟო იმპორტი. პარფიუმერული წყალი 250 მილიგრამი. ნებართვის გარეშე აკრძალულია ნარკოტიკული და ფსიქოტროპული ნივთიერებების, მედიკამენტების, ცეცხლსასროლი იარაღის, დანების, საბრძოლო და ფეთქებადი მასალის, პორნოგრაფიის, გარკვეული სახის საკვების, მცენარეებისა და ყვავილების შეტანა. ასევე აკრძალულია ცხოველების, ფრინველების, გადაშენების პირას მყოფი მცენარეების და ცხოველების შეტანა ან შეყვანა. მცენარეები, ცხოველები და მცენარეული პროდუქტები წარმოდგენილი უნდა იყოს ოფიციალური საკარანტინო საბუთით. ცხოველებს სჭირდებათ ვაქცინაციის მოწმობა. გაითვალისწინეთ, რომ შემოსავლის მიღებამდე მთლიანად დამოკიდებული ხართ საკუთარ თავზე, ამიტომ აუცილებელია წაიღოთ იმ ოდენობის თანხა, რაც თქვენ დაგჭირდებათ იქ პირველ პერიოდში, რაც შეიძლება მოიცავდეს საკვების, ტრანსპორტირების, დაზღვევის, სამედიცინო მომსახურების და ასე შემდეგ ხარჯებს. ასევე გაითვალისწინეთ, რომ საბერძნეთში ყველა რეგიონს საკუთარი ტარიფები გააჩნია და შესაბამისად თუ იცხოვრებთ უფრო დიდ ქალაქში, უფრო ხარჯი მეტი გექნება, თუ უფრო პატარა ქალაქში ხარჯი ნაკლები იქნება. საზღვრის უკანონო კვეთას თან ახლავს უამრავი რისკი. საზღვრის კვეთა გაყალბებული დოკუმენტები ითვალისწინებს სისხლის სამართლებრივ პასუხისმგებლობას. უკანონო მიგრანტი ექვემდებარება დეპორტაციას. სატრანსპორტო საშუალების სამალავში აღმოჩენისას მოხდება უკანონო მიგრანტის სისხლის სამართლის პასუხისგებაში მიცემა ან დეპორტაცია. ხშირია სატრანსპორტო საშუალებების სამალავში უჰაერობისგან გაგუდვის ფაქტები. გახსოვდეთ, გემის სამანქანე ნაწილში დამალვა იწვევს სმენის დაქვეითებას. გაითვალისწინეთ, გემზე დამალვისას ირღვევა უსაფრთხოების პირობები, რაც ხშირად ადამიანის გარდაცვალებით მთავრდება. პირველი ასე ვთქვათ, გასვლა იყო ჩემი საზღვარგარეთ. არაჩვეულებრივად ვიმგზავრე, გავემგზავრე თვითმფრინავით. ტრანსპორტი ერთადერთი საშუალება იყო ავტობუსი, მაშინ არ იყო არც თვითმფრინავი, ან რუსეთიდან დაწასულიყავ. პროცენტიანი ვალი ავიღე 4000 ევრო. ეს ფული უნდა მივეც სამცხოლისთვის, რომელიც არალეგალურად გადამიყვანდა საბერძნეთში. საბერძნეთში გზავრობის ორი ძირითადი საშუალება არსებობს: თვითმფრინავით და ავტობუსით. ავტობუსით გზავრობას საფასური ერთი ადამიანისთვის საშუალოდ 100 დოლარს შეადგენს. გზავრობა ხორციელდება ყოველდღიურად ორთაჭალის და დიდუბის ავტოსადგურებიდან. საჰაერო ავიარეისებს სხვადასხვა კომპანიები ახორციელებენ. ყოველდღიურად თბილისი-ათენის მიმართულებით ავიაბილეთის ღირებულება საშუალოდ 300 ევროს შეადგენს. პირადად გაარკვიეთ ბინის მდებარეობა. ნუ დათანხმდებით ბინის ქირაობაზე მხოლოდ სატელეფონო საუბრის
ან სხვისი სიტყვიერი შეთავაზების საფუძველზე. თავიდანვე გაერკვიეთ დენის გადასახადში. შესაძლოა თქვენ დაგეკისროთ არა მარტო ბინაში დახარჯული ელექტროენერგიის, არამედ გარე განათების საფასურის გადახდაც. მოერიდეთ ბინის ქირაობას უცნობ ემიგრანტებთან ერთად. დადეთ ხელშეკრულება გამქირავებელთან. თუ ხელშეკრულებით არ გეძლევათ უფლება გააქირავოთ ბინაში არსებული თავისუფალი ფართი, ნუ დაარღვევთ ხელშეკრულებას. ამის საფუძველზე შეიძლება გამოგასახლონ და დამატებითი ფინანსური ვალდებულება დაგაკისრონ. გაუფრთხილდით დოკუმენტაციას და შეინახეთ თქვენს ოთახში საიმედო ადგილას. სასურველია ყოველთვის გამოიყენოთ დოკუმენტის ასლი და გაუფრთხილდეთ ორიგინალს. რიგ შემთხვევებში დამსაქმებელი თვითონ გთავაზობთ საცხოვრებელ ფართს. გაარკვიეთ შეესაბამება თუ არა დამსაქმებლის მიერ შემოთავაზებული საფასური რეალურად არსებულ ფასს. თუ ხელშეკრულებაში დამსაქმებელი არ იღებს თქვენი საცხოვრებელი ფართით უზრუნველყოფის ვალდებულებას, დადეთ ხელშეკრულება ფართის ქირავნობის შესახებ. ფართის ქირავნობაზე უარის შემთხვევაში დამსაქმებელს უფლება არ აქვს შეგზღუდოთ ამ მიზეზით და გადააჭარბოს ხელშეკრულებით მინიჭებულ უფლებებს. საბინეთში ცხოვრობდი ქალაქ ათენში, დედაქალაქში, ბიძის ოჯახში და შემდეგ მე თვითონ გავიკვალე გზა, ასე რომ ვთქვათ, ჩემით ვიქირავე სახლი. ვინა ვიქირავე ერთ-ერთი დამსაქმებლის დახმარებით, რომელმაც შემომთავაზა. მე როგორ როცა გავერკვიე ვითარებაში, მივხვდი ორჯერ უფრო მეც რომ ახდევინებდა, ვიდრე ის საშინელი ბინა ღირდა. იმისათვის რომ საბერძნეთში იქირავოთ ბინა, აუცილებელია ქვეყანაში იმყოფებოდეთ ლეგალურად და გქონდეთ მოქმედი პასპორტი. ამისათვის დაახლოებით თვეში დაგჭირდებათ 150 евро, მაგრამ გამქირავებელი აუცილებლად მოგთხოვთ წინასწარ 1000 ევროს გადახდას. ეს ერთგვარ გარანტიას წარმოადგენს მისთვის. ხელშეკრულების დასრულების შემდეგ ეს თანხა უკან გიბრუნდებათ. უმჯობესია ბინა იქირავოთ ქალაქის ცენტრში და დიდ ქალაქებში, ვინაიდან უფრო გაგიადვილდებათ გადაადგილება, სამსახურის შოვნა და ასე შემდეგ. როგორც წესი, ემიგრანტები თვითონ ამზადებენ საჭმელს. და ნაკლებად სარგებლობენ კაფეტერიებითა და რესტორნებით. საჭმლის სახლში დამზადება საგრძნობლად ამცირებს ემიგრანტის ყოველთვიურ ხარჯს. ტრადიციული ბერძნული საჭმელია ზეთისხილი, ყველი ფეტა, ზღვის პროდუქტები და რა თქმა უნდა, ღვინო. ნიშნულოვანია, სადილი კაფეტერიაში 5-15 евро, საკვები 200-300 евро ღირს. 14 საათიდან 17 საათამდე თელს ქვეყანაში სიესტაა. ამ დროს მოქალაქეები ისვენებენ. ოფისები იყო იქ რაღაც, ასე რომ ვთქვათ, გრაფიოები რა, საიდანაც დავსაქმდი. დილიდან შუა დღემდე ოჯახში ვმუშაობდი, მერე სასტუმროში, საღამომდე, ამის მერე რესტორანში მივდიოდი და ჭურჭელს ვეცხავდი ღამის 2 საათამდე. ასევე ვმუშაობ რამოდენიმე წელიწადი. დავიწყე სწავლა და აი მქონდა სტიპენდია. უნივერსიტეტში ვმუშაობდი 16 წელი ხელშეკრულებით, მაგრამ იყო პერიოდები, როდესაც პატარა ანაზღაურება მქონდა და მჭირდებოდა რაღაცა სხვა სამსახურის დამატება. საბერძნეთში სამედიცინო დაზღვევა აუცილებელია. მისი მიღება მხოლოდ ქვეყანაში ლეგალურად მყოფ პირს შეუძლია. კლიმატური ცვლილებების გამო შესაძლოა მოგემატოთ თავის ტკივილი. გაითვალისწინეთ, რომ საბაჟოზე წამალს რეცეპტის გარეშე ვერ შეიტანთ. საბერძნეთში ხშირია ვირუსული დაავადების შემთხვევები, რომლებიც კოღოს ნაკბენით ვრცელდება და მაღალი ტემპერატურით გამოირჩევა. თავი აარიდეთ თვითმკურნალობას. საბერძნეთში შემდეგი სახის საზოგადოებრივი ტრანსპორტით შეგიძლიათ ისარგებლოთ: ავტობუსი, ტროლეიბუსი, ტაქსი და მეტრო ათენში. ავტობუსი და ტროლეიბუსი ერთი მიმართულებით 1.20 მიასედი евро ღირს. ათენში შესაძლებელია მეტროთ იმგზავრობაც. ბილეთის ღირებულება 0.60 მიასედიდან 0.73 მიასედ ევრომდეა. მისი შეძენა სპეციალური ავტომატის მეშვეობით შეგიძლიათ, რომელშიც აგდებთ ფულს 5-10-20 ევროს და იღებთ ბილეთს. ბილეთის არ ქონის შემთხვევაში დაგაჯარიმებენ. ტაქსით მგზავრობის საფასურის გადახდა ხდება ავტომატური ამთვლელის საშუალებით. გაითვალისწინეთ, რომ 0 საათიდან 5 საათამდე ფასი გაორმაგებულია. თქვენ შეგიძლიათ გადაადგილება წყლის ტრანსპორტისა და კატერების მეშვეობითაც, როგორც უახლოეს პუნქტამდე, ისე შორმანძილზე. გაითვალისწინეთ, რომ სხვადასხვა რაიონში შესაძლოა ერთი და იმავე დასახელების ქუჩები არსებობდეს, რაც ხშირ შემთხვევაში ტაქსის მძღოლსაც კი ეშლება. ყურადღებით იყავით მისამართის ჩაწერის ან მითითების დროს. ყურადღება მიაქციეთ, რომ ტაქსში ჩაჯდომისას მრიცხველი თავიდან ჩაირთოს.
დიდ მანძილზე მგზავრობისას ტაქსის მძღოლთან შევაჭრება მიღებულია. თუ ბარგი ბევრი გაქვთ, შესაძლოა მოგთხოვონ დამატებითი ფასის გადახდა. საბერძნეთში უამრავი ემიგრანტი მუშაობს არალეგალურად, მუშაობისა და ბინადრობის უფლების ვიზის გარეშე. არალეგალის აღმოჩენისას მოხდება მისი დაკავება და დეპორტაცია. ასევე დაჯარიმდებიან ადგილობრივი დამსაქმებლები. საბერძნეთში არალეგალურად მობინადრე და მომუშავე ადამიანი შეიძლება დეპორტაციას დაექვემდებაროს. ასევე არალეგალურად ყოფილი ემიგრანტი შეიძლება დამსაქმებლის მიერ ექსპლუატაციის საფრთხის წინაშე აღმოჩნდეს. ზოგიერთი არალეგალური ემიგრანტი დამსაქმებლის მიერ ფიზიკურ და ფსიქოლოგიურ ზეწოლას განიცდის. ზოგიერთ იძულებით უწევს სამუშაო ადგილზე გაჩერება. ბევრ მათგანს ნორმაზე დაბალ დანაზღაურებას უხდიან, ან საერთოდ არ უხდიან თანხას, ან თანხას უქვითავენ იმ ვალის საფასურად, რომელიც შუამავარს უნდა გადაუხადოს მისი დასაქმების ხელშეწყობისათვის ან მგზავრობის თანხისათვის. არალეგალური სტატუსი მიგრანტისთვის ერთ-ერთი ყველაზე დიდი სტრესული ფაქტორია. განსხვავება არალეგალურ და ლეგალურ დასაქმებას შორის ძალიან დიდია. საბერძნეთის კანონმდებლობის თანახმად, ლეგალიზაცია მხოლოდ იმ მიგრანტებს ეხებათ, რომლებმაც კანონიერი გზით გადაკვეთეს საზღვარი. სამსახური ვიპოვე სააგენტოს დახმარების გარეშე, იმიტომ როგორც გითხარით, არალეგალობის გამო ვერ მივდიოდი სააგენტოში, ამიტომ უმეტესად შუამავლობით სარგებლობდი. ამისათვის ისინი ძალიან დიდ წილს იღებდნენ ჩემგან. საბერძნეთში დასაქმება ძირითადად სოციალური კონტაქტების მეშვეობით ხორციელდება. ადამიანები ძირითადად მიმართავენ მეგობრებს, ნათესავებს სამსახურის საშუალებლად, ასევე მიმართავენ როგორც დასაქმების სააგენტოებს საბერძნეთში, ისე საქართველოში. მაგრამ ძირითადად ქართული დასაქმების სააგენტოები მათ არაკეთილ ინდისიერად ექცევიან. დამსაქმებლები, რომლებიც გთავაზობენ დასაქმებას სამუშაო ნებართვის გარეშე, არღვევენ კანონს. თუ კი ისინი ამ კანონს არღვევენ, დიდი შანსია დასაქმების სხვა კანონებიც დაარღვიონ. განსაკუთრებით ისინი, რომლებიც მშრომელთა უფლებებს იცავენ. დიდხანს ანდომებენ სამსახურის ძებნას. ემიგრანტებს ამყოფებს მოლოდინის რეჟიმში. ართმევენ დოკუმენტებს და ხდიან თავისზე დამოკიდებულს. ართმევენ მომსახურების დიდ გადასახადს. ხელს უშლიან მათ ალტერნატიული გზით დასაქმებაში. ყველაზე მნიშვნელოვანი და საყურადღებო ის არის, რომ საბერძნეთში მუშაობა მხოლოდ ევროკავშირის წევრი ქვეყნების მოქალაქეებს შეუძლიათ. თუ თქვენს პასპორტში შენგენის ვიზაში არ არის აღნიშნული, მუშაობის ნებართვას არ მოგცემენ. შრომითი მოწყობის მთავარ სფეროს, ოჯახში მუშაობა, მომსახურება წარმოადგენს, რაც უმეტესად ბავშვებისა და მოხუცების მოვლას გულისხმობს. ძიძებად და მომლელებად დასაქმებული ქართველების საშუალო ხელფასი 500-700 ევროა. მუშაობის საათებს და დასვენების დღეებს მათ დამქირავებელი ინდივიდუალურად განუსაზღვრავს. საქართველოდან ჩასულების უმეტესობა დღეში 10 საათის განმავლობაში ასრულებს მძიმე სამუშაოს. ინფორმაციას სამსახურის შესახებ საქართველოს მოქალაქეები, როგორც წესი, ერთმანეთისგან იღებენ. მიგრანტები უმეტესად კვირადღეს ხვდებიან ერთმანეთს. ხშირად შეხვედრის ადგილი სატრანსპორტო გადაზიდვის ოფისია. როცა ქვეყანაში ლეგალურად იმყოფებით და ხელშეკრულების საფუძველზე მუშაობთ, გაცილებით უფრო დაცული ხართ არაკეთილსინდისიერი დამქირავებლისგან და ადამიანებით მოვაჭრეთაგან. სხვა ევროპულ ქვეყნებთან შედარებით საბერძნეთში საბანკო სისტემა ძალიან ნელა მუშაობს. აქედან გამომდინარე მომსახურების სერვისი დაბალია. საბერძნეთში სულ 20 ნაციონალური ბანკია. ისინი ორშაბათს, სამშაბათს, ოთხშაბათს და ხუთშაბათს 8 საათიდან 14 საათსა და 30 წუთამდე, ხოლო პარასკევს 8 საათიდან 13 საათამდე მუშაობენ. შაბათი და კვირა დასვენების დღეებია. ათენის ცენტრში განლაგებულია მხოლოდ 2 ეგრეთ წოდებული სამორიგეო ბანკი, რომლის სამუშაო საათები 8 საათიდან 18 საათამდეა. თუ ბანკში წასვლა გადაწყვიტეთ, გაითვალისწინეთ, რომ იქ შეიძლება დიდი რიგი დაგხვდეთ. ამიტომ დრო გონივრულად გადაანაწილეთ. ბანკში დაგჭირდებათ პასპორტი. ანგარიშის გასახსნელად დაგჭირდებათ პასპორტი და ცნობა ჩაწერის შესახებ. ამასთან არ უნდა იყოთ 18 წელზე ნაკლები ასაკის. თუ საბერძნეთში მუდმივი საცხოვრებელი არ გაქვთ, ბანკი არ არის უფლებამოსილი თქვენ სახელზე საკრედიტო ბარათი გასცეს. კომუნიკაციის მხრივ საბერძნეთი კარგად განვითარებული ქვეყანაა. სატელეფონო ხაზი თითქმის მთელ ტერიტორიაზეა გაყვანილი. სატელეფონო საუბარი ფასიანია.
გაითვალისწინეთ, ფულს ის იხდის, ვინც რეკავს. იმ შემთხვევაშიც კი, თუ სამოქალაქო ტელეფონით სარგებლობს. შიდა რეგიონში დასარეკად აუცილებლად უნდა აკრიფოთ იმ ქალაქის კოდი, სადაც რეკავთ. მაგალითად, ათენი 210, ათენის კოდი და შემდეგ ტელეფონის ნომერი. საბერძნეთში ელექტროგაყვანილობის ძაბვის სიხშირე 220 ვოლტია. დენის ჩამრთველები და შესაერთებელი ბუდე ევრო სტანდარტს შეესაბამება. საბერძნეთიდან 1 კილოგრამიანი ამანათის საქართველოში გამოგზავნა დაახლოებით 3 ევრო ღირს. საფოსტო გზავნილი შესაძლოა ადრესატამდე დაგვიანებით მივიდეს. ამიტომ სანამ ამანათს ჩააბარებთ, გადაამოწმეთ კომპანიის სანდოობა. ფოსტაში პირადად გაარკვიეთ ამანათის მიღებისა და გაგზავნის წესები. ამანათებს საქართველოში ავტობუსის მეშვეობითაც აგზავნიან. ტარიფი ამ შემთხვევაში დიდად არ განსხვავდება. ნიშნულოვანია: ხარჯი, უსაფრთხოება, სისწრაფე. საბერძნეთის ვიზის ასაღებად საჭიროა დარეკოთ ფასიან ტელეფონზე 890 007 030 ორშაბათს, სამშაბათს ან ხუთშაბათს 9-დან 12 საათამდე. საბერძნეთის საკონსულოში სავიზო განაცხადის შეტანა ხდება მხოლოდ წინასწარი რეგისტრაციის შემდეგ. 1 ზარის ღირებულება ქალაქის ტელეფონიდან 2 ლარია, ხოლო მობილურიდან 3 ლარი. ვიზების გაცემა ხდება წინასწარ დადგენილ დღეს. თარიღს ოპერატორის საბუთების შეტანისას გაცნობებთ. პასპორტის გატანისას ცოცხალი რიგია. დანიშნულ დღეს ინტერვიუსთვის უნდა გამოცხადდეთ პირადად, საჭირო დოკუმენტების თანხლებით. საჭირო საბუთების ჩამონათვალი ძალიან დიდია და განსახილველია. იყვნენ ისეთი ხალხი, რომელიც არ შესულან კანონით, რა თქმა უნდა, ექნებოდათ პრობლემები მილიციასთან უფრო მეტად, რომ იქ ცხოვრობდნენ არალეგალურად. არის სპეციალური, წელიწადში შეიძლება რამოდენიმე დღე, როდესაც არის სკუპაქვია, ანუ დახვეტვა და აი ამ ხალხს ეძებენ ქუჩაში, ვინც უსაბუთოა, მაგრამ აი ესე თუ რაღაც არ დააშავე, არავინ არ გერჩის. მოიძიეთ და წაიკითხეთ წიგნები დანიშნულების ქვეყნის შესახებ. მოიძიეთ და წაიკითხეთ სახელმწიფო უწყებების მიერ გამოქვეყნებული სამგზავრო რჩევები და სახელმძღვანელოები. შეეცადეთ ისწავლოთ ენა. უკიდურეს შემთხვევაში ელემენტარული სიტყვები ბერძნულ ენაზე. აგრეთვე შეისწავლეთ ამ ქვეყნის კულტურაში მიღებული ქცევის ნორმები. მოიპოვეთ და გაუფრთხილდით თქვენი თანამგზავრი მიგრანტების მისამართებს და ტელეფონის ნომრებს. ყოველთვის შეინახეთ დოკუმენტების ასლები, პასპორტი, სამუშაო კონტრაქტი საიმედო ადგილზე და საბუთების ერთი წყება ოჯახში ან მეგობრებთან ვისაც ენდობით, იქ დატოვეთ. დაიმახსოვრეთ თქვენი დამსაქმებლის, მეგობრის, თქვენს ბინაში მცხოვრებლის სახელი, გვარი, მისამართი და ტელეფონის ნომერი. მუდმივად აცნობეთ ოჯახს თქვენი ადგილსამყოფელის შესახებ. მუდმივად თან იქონიეთ პირადობის მოწმობა ან ასლი და გადაადგილებისათვის საჭირო თანხა. არასდროს მოაწეროთ ხელი იმაზე, რაც არ გესმით. შეამოწმეთ თქვენი კონტრაქტი და სხვა დოკუმენტები, რომლებსაც ხელს აწერთ. დარწმუნდით, რომ კარგად გესმით, რაზე აწერთ ხელს. თუ თქვენთვის რაიმე გაურკვეველია, მოსთხოვეთ დამსაქმებელს ან შუამავალ სააგენტოს მისი ახსნა. ხელმოწერამდე კონტრაქტი აჩვენეთ იურისტს. ვინც აპირებს თუ ნებისმიერ ქვეყანაში წასვლას, ალბათ პირველი შემირჩევა იმ ქვეყნის ენა ისწავლოს, რადგანაც თუ ენა არ იცი, ნახევარი ანაზღაურება გაქვს პირველ რიგში. როცა არალეგალი ხარ, შენ არავინ არ ხარ, ჩამთელობის დაზღვევაც კი არ გეხება, თუ დასაქმებული გატყვებს ვერაფერს ვერ ეტყვი. თუ ძალადობას ახორციელებს, შენზე ვერც ამას დაიჩივლებ. საბერძნეთის ყველა ქალაქში ფუნქციონირებს ტურისტული პოლიცია. ეს პოლიციის სპეციალური დანაყოფია, რომელსაც ევალება უსაფრთხოების ნებისმიერ საკითხზე რეაგირება. მათთან დაკავშირება შეგიძლიათ ტელეფონის მეშვეობით ნომერზე 171. დამატებითი ინფორმაციის მიღება შესაძლებელია ასევე საბერძნეთის ტურისტულ ორგანიზაციაში ნომრებზე 210 321 05 65 210 321
06 92. საბერძნეთში უკანონო ცხოვრები ემიგრანტები შეიძლება დაექვემდებარონ დეპორტაციას. დეპორტაციამდე მათ ათავსებენ ემიგრანტთა დროებითი განთავსების ცენტრში. დროებითი განთავსების ცენტრში ემიგრანტებს მათთვის გასაგებ ენაზე წარედგინებათ დოკუმენტები, სადაც აღნიშნულია მათი დაკავების მიზეზი, მათი დაკავების ვადები, მათი დეპორტაციის ვადები. დოკუმენტზე ხელის მოწერის შემდეგ მიგრანტები ღებულობენ დოკუმენტის ასლს. დაკავებულებს უფლება აქვთ მიმართონ სასამართლოს დეპორტაციის გაუქმების მიზნით. მათ ასევე უფლება აქვთ მიმართონ სასამართლოს მათ მიერ გატარებული ყველანაირი ადმინისტრაციული ზომის თაობაზე და მოითხოვონ კომპენსაცია. ცენტრში მოთავსებულ ყველა უცხოელს უფლება აქვს მიმართონ სასამართლოს და მოითხოვოს იურიდიული დახმარება. ცენტრი იურიდიული დახმარებისათვის ადვოკატს გამოყენებს მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ მის საქმიანობის საფასურს აანაზღაურებს ემიგრანტი. ცენტრში განთავსებულებს შეუძლიათ ისარგებლონ ფასიანი ტელეფონით და უკავშირდნენ ოჯახის წევრებს ადვოკატს და მათთვის ასურებ პიროვნებას. ტელეფონის სარგებლობა შესაძლებელია როგორც საბერძნეთის ტერიტორიაზე, ისე საზღვარგარეთ. იმის გამო, რომ ემიგრანტების უმეტესობა ქვეყანაში არალეგალურად იმყოფება, ხშირია მათი ექსპლუატაციის ფაქტები. ხშირია ასევე ტრეფიკინგის შემთხვევებიც. მაგრამ ემიგრანტები ამაზე ღიად არ საუბრობენ. ხშირად დამქირავებელი მიგრანტს მისი თანხმობის გარეშე ართმევს პასპორტს და მიგრანტი ამას კანონდარღვევად ვერ აღიქვამს. იმდენად დაბალია მისი ინფორმირებულობის დონე ესოდენ საყურადღებო საკითხებზე. საბერძნეთში გვხვდება გოგონების გატაცების ფაქტებიც, რომლებსაც მონებივით ექცევიან და თურქეთში გადაჰყავთ ბორდელში სამუშაოდ. განსაკუთრებული ყურადღებაა საჭირო, რათა ამ ბოროტების მსხვერპლი არ გახდეთ. მნიშვნელოვანია, აუცილებლად გადაამოწმეთ იმ ორგანიზაციის თუ პიროვნების სანდოობა, ვინც სამსახურს გთავაზობთ. არავის მისცეთ თქვენი პასპორტი საბერძნეთში გამგზავრების ან იქ ყოფნის დროს. მხოლოდ სასაზღვრო კონტროლის ოფიცრებს და პოლიციელებს აქვთ უფლება მოითხოვონ თქვენი პასპორტი. ფრთხილად იყავით, როცა შუამავალი დასაქმებას უფასოდ გთავაზობთ. ასეთ დროს თქვენ დგებით რისკის ქვეშ გახდეთ მისი მევალე. მოსთხოვეთ თქვენს დამსაქმებელს გასამრჯელო ყოველკვირეულად, ან თუ შესაძლებელია ყოველდღიურად გადაგიხადოთ. იცოდეთ, თუ დამსაქმებელი გასამრჯელოს გადახდას საქართველოში დაბრუნების შემდეგ პირდებათ, ეს რეალური არ არის. კანონდარღვევაა, თუ ვინმე გაიძულებთ იმუშაოთ თქვენი ნების საწინააღმდეგოდ, თუ მუქარითა და ძალდატანებითი მუშაობით გაიძულებთ ვალის დაბრუნებას. გაიძულებთ მუშაობას თქვენთვის ან თქვენი ოჯახისთვის ზიანის მიყენების მუქარით. ზეწოლის ქვეშ გაიძულებთ მიმართოთ პროსტიტუციას ან სხვა სახის სექსუალურ ურთიერთობას. აღნიშნულ შემთხვევებში მიმართეთ საქართველოს საელჩოს და სამართალდამცავ ორგანოებს. საგართმევთ პასპორტს, დაბადების მოწმობას ან პირადობის მოწმობას, რათა გააკონტროლოს თქვენი საქმიანობა და გადაადგილება. თუ თქვენს მიმართ ადგილი ექნება რომელიმე ზემოთ ჩამოთვლილ ქმედებას, შესაძლებელია ტრეფიკინგის მსხვერპლი გახდეთ. ტრეფიკინგის მსხვერპლთა დახმარება და კონსულტაციები. IOM მისია საქართველოში, თბილისი, გოგებაშვილის ქუჩა ნომერი 41. დაბრუნება გადავწყვიტე იმით, რომ ბავშვიც მეზრდებოდა, მინდოდა რომ დაბრუნებულიყო ქართულ გარემოში გაზრდილიყო. 18 წელი ცხოვრება უცხოელ ქვეყანაში, მე მგონი საკმარისია იმისათვის, რომ დაბრუნდე შენ ქვეყანაში, საკმაოდ დიდი გამოცდილება მივიღე. გადაწყვიტე დაბრუნება, იმიტომ რომ გავისტუმრე ვალები, ოჯახი ასე თუ ისე ფეხზე დავაყენე, სამშობლოც მომენატრე ბუნებრივია და ჩამოვედი. მაგრამ გრძნობ, რომ ამ წლებმა ჩემში ბევრი რამე შეცვალა და ყველაფერს სხვა თვალით ვუყურებ. პროექტში მონაწილეობის კრიტერიუმებია. ემიგრანტი არის საქართველოს მოქალაქე ან მოქალაქეობის არ მქონე პირი, რომელსაც გააჩნია საქართველოში ბინადრობის უფლება. არალეგალურად იმყოფებოდა საზღვარგარეთ, ან საზღვარგარეთ განაცხადი ჰქონდა შეტანილი თავშესაფრის მიღებაზე, ან სარგებლობდა დროებითი ჰუმანიტარული სტატუსით. საქართველოში დაბრუნდა მობილურობის ცენტრში რეგისტრაციამდე არაუმეტეს 6 თვით ადრე. დაბრუნების თარიღი უნდა იყოს დოკუმენტურად დადასტურებული, შესაბამისი ჩანაწერი პასპორტში, ცნობა საზღვრის კვეთის შესახებ და სხვა. საზღვარგარეთ იმყოფებოდა 1 წელიწადის ან მეტი ხნის განმავლობაში. პროექტში მონაწილეობა არ შეუძლია პირს, თუ იგი საზღვარგარეთ წასული იყო ლეგალურად, სასწავლო პროგრამით ან სამუშაო კონტრაქტით.
არის IOM-ის ნებაყოფლობითი დაბრუნებისა და რეინტეგრაციის პროექტის ან სხვა სარეინტეგრაციო პროგრამის მონაწილეს საქართველოში. დღეისათვის საქართველოში მოქმედებს ძირითადად ერთი რეინტეგრაციის პროგრამა, რომელიც ნაწილობრივ სახელმწიფოსთანაც არის დაკავშირებული. მიგრაციის საერთაშორისო ორგანიზაცია ახორციელებს დახმარებას იმ მიგრანტებისთვის, რომლებიც დაბრუნდნენ და ამას რეალურად საჭიროებენ. დანარჩენი პროგრამები ადგილობრივი არასამთავრობო ორგანიზაციების მიერ ხორციელდება. პროექტში მონაწილეობა არ შეუძლია პირს თუ იგი საზღვარგარეთ წასული იყო ლეგალურად, სასწავლო პროგრამით ან სამუშაო კონტრაქტით. არის IOM-ის ნებაყოფლობითი დაბრუნებისა და რეინტეგრაციის პროექტის ან სხვა სარეინტეგრაციო პროგრამის მონაწილეს საქართველოში.